Polnisis municipalitetში დაპირისპირება გრძელდება. Საკრებულოსთან შეკრებილი მხარდამჭერები საკრებულოს თავმჯდომარის მალხაზ ერაძის იმპიჩმენტის საკითხს აპროტესტებენ. Როგორც მისი მომხრეები აცხადებენ, იმპიჩმენტის საკითხი კანონდარღვევით ჩატარდა და მალხაზ ერაძე ისევ საკრებულოს თავმჯდომარედ რჩება. ბატონი მალხაზ ერაძე რჩება საკრებულოს თავმჯდომარის თავმჯდომარედ. Აქ არ არის საუბარი მხოლოდ გაყალბებაზე. Გაყალბება ეს არის ერთ-ერთი ძალიან ძლიერი და სერიოზული ფაქტორი. Თუკი და ჩვენ დარწმუნებული ვართ, სხვათაშორის რომ ხელმოწერა გაყალბებულია, მაგრამ დაველოდოთ ექსპერტის გადაწყვეტილებას, მაგრამ აქ მხოლოდ გაყალბებაზე არ არის საუბარი. გაყალბების გარდა თვითონ კრება, ეგრეთ წოდებული კრება ჩატარდა ყოველგვარი დარღვევით. Და პროცედურული დარღვევით. ბატონმა მალხაზ ერაძემ ჩაატარა ბიუროს ხდომა. Შემდეგ Deputat, sadas deputatebs gaatsno isakitxebi tu ra iknemoda ganxiluli krebaze, sxdomaze, sakrebulos sxdomaze da shemdeg moitsviat did darbashi, ai sadas chven ekhla viqopebodit. Amis shemdeg tsamovidnen, unda shesuliqden did darbashi da daishala. Es jgupi gamoeqo, garkveuli jgupi, avidnen sva otakhshi, chaiketnen garedan gazlerebuli datsvi politsiis, rashi chirdeboda datsva khalkhisgan, chemtvis gaugebaria. Da, იქ ჩაატარეს შეკრება. Mi am ასხდომას არ დავარქვენ და არც კრებას. Მას არ ყავდა, არც აპარატის უფროსი ესწრებოდა, რომელსაც ოქმი უნდა შეედგინა. Არ ესწრებოდა საკრებულოს თავმჯდომარე, რომელსაც კრება უნდა წაეყვანა. Საკრებულოს თავმჯდომარეს აქვს უფლება დაავალოს თავის მოადგილეს კრების ჩატარება, მხოლოდ როდესაც თვითონ არ აქვს საშუალება, თქვათ, ან ნიდის, ან ავადარის ფიზიკურად არ არის მაშინ, მაგრამ როცა თვითონ ადგილზეა, სხდომა უნდა ჩაატაროს საკრებულოს თავმჯდომარემ. Საკრებულოს თავმჯდომარეს პირიქით, როგორც აღნიშნე, გამოეყო ეს ჯგუფი და ჩაატარეს. Ამიტომ პროცედურული დარღვევით ჩატარებული შეკრება არ შეიძლება ჩაითვალოს კრებად. Შესაბამისად, ბატონმა მალხაზ ერაძემ დანარჩენ დეპუტატების ჯგუფთან ერთად ჩაატარა შეკრება, სხდომა უფროსორად, რომელსაც არ ეყო კორუმი და კორუმის არარსებობის გამო ჩაიშალა, შესაბამისად იმპიჩმენტის საკითხი ჩავარდა. Კანონის შესაბამისად სამი თვის მანძილზე მათ აღარა აქვთ უფლება, მათ არა ნებისმიერ სხვა დეპუტატს და ჯგუფს აღარა აქვთ უფლება იმპიჩმენტის საკითხის დაყენების. Პოლიციის უფროსმა თქვა, რომ პოლიცია არ ჩაერევა პროცესებში, მხოლოდ კანონიერებას დაიცავს, რაც მისასალმებელია, რაც შეეხება მობილიზებულ პოლიციის რავლატყო პოლიციელებს, ბუნებრივია, რომ მათ დაასაბუთეს ეს იმით, რომ დაძაბულობაა და შეიძლება რაღაც ექსესები განვითარდეს, რისთვისაც პოლიცია მზად უნდა იყოს. Ეს აბსოლუტურად ბუნებრივი და გასაგებია, ასეც უნდა მოქმედებდნენ. Პირიქით, ყველას ინტერესებშია, რომ არავითარ დაძაბულობა არ მოხდეს. Და ეს დაძაბულობის კერა რაც არის, რაც შეიძლება სწრაფად უნდა იქნას ჩამქრალი, ეს ყველას ინტერესებშია. Polnisis საკრებულოს თავმჯდომარე მალხაზ ერაძე აცხადებს, რომ საკრებულოს 13 წევრის მიერ რიგარეშე სხდომაზე მისი გადაყენება უკანონო იყო. Მისი თქმით აღნიშნული სხდომის ოქმი გაყალბებულია. Როგორც ერაძემ ჟურნალისტებს განუცხადა, მისი პოსტიდან გადაყენება ნაციონალური მოძრაობის წევრებს სურდათ და მათ ქართული ოცნებაც უჭერდა მხარს. Შეგახსენებთ, რომ მალხაზ ერაძემ ქართული ოცნება დატოვა და საქართველოს პატრიოტთა ალიანსს შეუერთდა.